იხილვე დიდად მზედ ეკლესიის ამოძღვრებათა ელვითა და სასწაულითა საკვირველთა, ნათელ მიყვანებელ, პატივის მცემელთა შენთა ბართლომე, უფლისა მოციქულო. დღეს, ახალი სტილით 7 სექტემბერს, საქართველოს სამოციქულო მართლმადიდებელი ეკლესია აღნიშნავს წმინდა მოციქულ ბართლომეს ნაწილთა აღმოყვანებას. ამასთან მოიხსენიებს წმინდა მოციქულ ტიტეს 70 დაგანს, წმინდა ბარსისეს და ევლოქს ედესელ ეპისკოპოს, წმინდა პროტოგენ აღმსარებელს კარიელ ეპისკოპოს, წმინდა მინას კონსტანტინოპოლელ პატრიარქს. წმინდა მოციქული ბართლომე ანუ ნათანაელი უფლის 12 მოციქულთაგან ერთ-ერთია. სულიწმიდის გარდამოსვლის შემდეგ წმინდა ბართლომე მოციქულ ფილიპესთან ერთად სახარებას სირიასა და მცირე აზიაში გადაგებდა, სადაც მათ წარმართებისაგან მრავალი ჭირის და განსასწრების დათმენა მოუწიათ. ერთხელ ფრიგიის ქალაქი ერაპოლში მათ 40 წლის ბრმა განკურნეს, რომელსაც ტაქოსი ერქვა. ამ სასწაულის შემდეგ მან ქრისტე ერწმუნა და მოინათლა. მალე ეს ამბავი მთელ ქალაქს მოედო და მოციქულებთან უამრავმა ადამიანმა დაიწყო სიარული. ამით აღშფოთებულმა ქალაქის მართველმა ბართლომესა და ფილიპეს დატყვევება და წამება ბრძანა. საბოლოოდ კი მათ ჯვარცმის განაჩენი გამოუტანეს. როცა ფილიპე თავდაღმა ჯვარზე გააგრეს, საშინელი მიწისძვრა მოხდა და დამსკდარმა მიწამ ქალაქის მართველი და ქურუმები შეჩაიდანა. ამ სასწაულის შემდეგ ცოცხლად დარჩენილმა წმინდა ბართლომემ სტაქოსი ქალაქის ეპისკოპოსად დაადგინა. თვითონ კი ინდოეთში გაემგზავრა, სადაც მათ ეს სახარება ებრაულიდან ადგილობრივ ენაზე თარგმნა და მრავალი წარმართი მოაქცია. შემდეგ იგი სომხეთში ჩავიდა, სადაც ბოროტის სულისაგან შეპყრობილი მეფის ასული განკურნა. მადლიერმა მეფემ მოციქულს გასამრჯელოდ დიდძალი ქონება შესთავაზა, რაზეც წმინდანმა უარი განაცხადა. ამის შემდეგ მეფემ თავის ასულთან და მთელ თავის სამეფო სახლთან ერთად ნათელ იყო. ამ ამბით გაბოროტებულმა მეფის წარმართმაც მამ კი ქურუმების წაქეზებით ქალაქ ალბანში დღევანდელ ბაქოში მოციქული ბართლომე შეიპყრო და ჯვარზე თავდაღმა გააკრა. წმინდანი ჯვარზეც ჭეშმარიტი ღვთის დიდებასა და ქადაგებას განაგრძობდა. მაშინ უღმერთო ჯალათმა მისთვის თავის მოკვეთა ბრძანა. წმინდა მოციქული ბართლომე 71 წელს ეწამადა იქვე ბაქოში დაკრძალეს. მის წმინდა ნაწილებთან აღსრულებულმა სასწაულებმა მრავალი წარმართი ჭეშმარიტ სარწმუნოებაზე მოაქცია. იმპერატორ ანასტასის დროს 491-518 წლებში წმინდანის ნეშტი ქალაქ ანასტასიოპოლში გადაასვენეს. როცა ქალაქი სპარსეთის მეფე ხოსრომ დაიპყრო, ქრისტიანებმა წმინდა ბართლომეს ნაწილები შავი ზღვის სანაპიროსკენ წაასვენეს და იმის შიშით, რომ სიწმინდე უღმერთოებს არ ჩავარდნოდათ ხელში, იძულებული გახდნენ ლუსკომას ზღვის ტალღებისათვის მიენდოთ. ღვთის ნებით იგი არ ჩაზირულა და სასწაულებრივად იტალიის კუნძულ ლაპარის სანაპირომდე მიაღწია. წმინდა მოციქულის ნეშტის მობრძანება ადგილობრივ ეპისკოპოს აღათონს ჩვენებით ეუწყა. იგი ღვთის მსახურებთან ერთად ზღვის ნაპირზე გავიდა. ლუსკომა წყლიდან გამოასვენა და ტაძარში პატივით გადააბრძანა. მოციქულის უხრწნელი ნაწილებიდან მაკურნებელმა მირონმა იწყო დენა. სიწმინდე ლაპარის ეკლესიაში 19 საუკუნის შუა წლებამდე ინახებოდა. როცა კონძული წარმართებმა დაიპყრეს, ქრისტიანმა ვაჭრებმა იგი ქალაქ ბენევენტუმში გადაასვენეს. 10 საუკუნეში კი წმინდა ნაწილები რომში იქნა გადაბრძანებული და მასთან არაერთი სასწაულია დაკავშირებული. ცნობილია, რომ 19 საუკუნის წმინდანმა ღირსმა იოსებ მგალობელმა საგალობლების შექმნა სწორედ წმინდა ბართლომესადმი მხურვალე ლოცვის შემდეგ დაიწყო. ღირსმა მას 40-დღიანი მარხვის შემდეგ ტაძარში, სადაც ბართლომეს წმინდა ნაწილი იყო დაბრძანებული, თავად წმინდა მოციქული გამოეცხადა. მკერდზე სახარება დაადო და უთხრა: „დაკურთხო სუფალმანრათა, შენი საგალობლებით დაატკბო ქვეყანა.“ პირველი თვით წმინდა მოციქულ ბართლომეს მიუძღვნა. ვაზად გამოსჩუნდით ქრისტეს ვენახისა, გამოიხვენით ტევანნი სიბრძნისანი სათნოებათა შინა, გვიწდიეთ ჩვენ ღვინო ცხოვრებისა, რომლის სამიმღებელნი, აღვივსებით შვებითა, მე დღესასწაულენი თქვენი სახსენებისანი. მოციქულო წმინდაო ბართლომე, ებედრე მოწყალესა ღმერთსა რაითა, ცოდვათა შენდობაი მოგვანიჭოს და სულთა ჩვენთა დიდი წყალობა.“